ტელეკომპანია ბორჯომს დღეს აირექსჯი მედია პროგრამის ახალი მედიის მთავარი მენეჯერი ესტუმრა. თაჩი გრძელიშვილმა ტელევიზიას ახალი აპარატურა გადასცა. ტელეკომპანია ბორჯომი მუდმივად ვითარდება, ეს ეთყობა უკვე მომზადებული სიუჟეტების ხარისხსაც, გადაცემების ხარისხსაც და ცხადი ეს ძალიან დიდი სტიმული არის ჩვენთვისაც, ფონდი აირექსისთვის. Და შესაბამისად მუდმივად ვცდილობთ რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ იმისთვის რომ ტელემაყურებელმა იხილოს გაუმჯობესებული შინაარსობრივად იქნებოდეს თუ ტექნიკურად ხარისხის მაუწყებლობა. ამჯერად ჩვენ ჩამოვიტანით განათებები ახალი სტუდიისთვის, საეთეროსთვის ჩამწერი, კონვერტორი, სხვადასხვა ესეთი ინტერკომი ვთქვა, წამყვანთან კავშირში სხვადასხვა ესეთი ტექნიკური საშუალებები, რაც ფიქრობ, რომ კიდევ უფრო მრავალფეროვანს და ლამაზ გახდეს ტელეკომპანია ბორჯომის ეთერს. დღეს მართლა მნიშვნელოვანი დღეა ტელეკომპანია ბორჯომისათვის, გარდა იმისა, რომ დაიწყეთ ახალი სატელევიზიო სეზონი. დღის ქრონიკა უკვე ახალი სტუდიიდან გავიდა პირდაპირ ეთერში. დღეს საოცარ სიურპრიზი მოგვიმზადა ფონდმა აირექსმა და ახალი სატელევიზიო სეზონის დაწყება პროფესიონალური აპარატურით მოგვილოცა. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ფონდ აირექს და ახალი მედია ტექნოლოგიების მენეჯერს დაჩი გრძელიშვილს, რომელთა დახმარება რეგიონული მედიის მიმართ აი მართლა ფასდაუდებელია. Ახალი მიკროფონების სტუდიის განათებები და სხვა საკომუნიკაციო საშუალებები ტელეკომპანია ბორჯომის გადაცემების ხარისხზე აისახება.